პატრიოტთა ალიანსი მორიგი მასშტაბური აქციისთვის ემზადება. ქვეყნის მთავარი ოპოზიციური ძალა მხარდამჭერებს 3 ოქტომბერს თავისუფლების მოედანზე ელოდება. საქართველოს პატრიოტების მოთხოვნა უცვლელია არა ქართულ ოცნებას, არა ნაციონალურ მოძრაობას, დაისაჯოს დამნაშავე რეჟიმის წარმომადგენლები და აღდგეს ქვეყანაში სამართლიანობა. პატრიოტთა ალიანსის ლიდერები ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის ბრძოლაში საზოგადოებების თანადგომას ელოდებიან. თათია არაბიძე მუშაობს თემაზე და ახლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. თათია, გისმენთ. დიახ, თიკო, პატრიოტთა ალიანსი მოსახლეობასთან საინფორმაციო სახის შეხვედრებს განაგრძობს. უფრო კონკრეტულად, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბუკიას ბაღში, სადაც ცოტა ხნის წინ დასრულდა შეხვედრა. დღესაც პარტიის წარმომადგენლები, ისევე როგორც პარტიის გენერალური მდივანი, რომელიც პირველივე დღიდან ამ პროცესში უშუალოდ ჩართულია, ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდნენ. მათ მოისმინეს ადგილობრივების ყოველდღიური, მოსახლეობის ყოველდღიური პრობლემების შესახებ და ამასთან ერთად პარტიის სამოქმედო გეგმა კიდევ ერთხელ გაასვეს. პირველი თემა, მნიშვნელოვანი თემა, ერთ-ერთი, რომელიც ადგილზე შეკრებილ ადამიანებს გაა ცნო ირმა ინაშვილმა, ეს იყო 3 ოქტომბრის აქცია. ჩვენ როგორც ჩვენი მაყურებლისთვის უკვე კარგად ცნობილია, 3 ოქტომბერს პატრიოტთა ალიანსი მასშტაბურ აქციას გეგმავს 17 საათზე თავისუფლების მოედანზე, სადაც მრავალ რიცხოვან მხარდამჭერებს ელოდება. მე გეტყვით იმასაც, რომ მოთხოვნები არის უცვლელი პარტიის, არა ნაციონალურ მოძრაობას, არა ქართულ ოცნებას, აღდგეს ქვეყანაში სამართლიანობა, დაისაჯოს დამნაშავე რეჟიმი და უთხრათ საბოლოო დესტრუქციულ ძალებს. არასწორად ეს მოთხოვნები გაჟღერდება 3 ოქტომბერს პატრიოტთა ალიანსის მორიგ მასშტაბურ აქციაზე. მე გეტყვით იმასაც, როგორც პარტიის გენერალურმა მდივანმა ირმა ინაშვილმა ჩვენთან საუბრისას განაცხადა, ის აქცია, ისევე როგორც გასული აქციები, პატრიოტთა ალიანსის იქნება მასშტაბური და ისინი მრავალ ათასიან შეკრებას ელოდებიან 17 საათზე თავისუფლების მოედანზე 3 ოქტომბერს. პატრიოტთა ალიანსის თბილისის მაჟორიტარები ყოველდღიურად დედაქალაქის სხვადასხვა მეტროსადგურებთან ვარიგებთ ამ მოსაწვევ ბუკლეტებს, ასე ვთქვათ, და ჩვენ ვიწვევთ ჩვენს თანამოქალაქეებს 3 ოქტომბრის აქციაზე. დღესაც დარიგდა ეს საინფორმაციო ბუკლეტები და კიდევ გაგრძელდება დარიგება და ჩვენი მთავარი სათქმელი არის თბილისელებო, შემოგვიერთდით 3 ოქტომბერს თავისუფლების მოედანზე. სახლიდან ბრძოლას ვერ მოვიგებთ. პატრიოტთა ალიანსი 3 ოქტომბერს საღამოს 5 საათზე დაგეგმილი აქვს აქცია თავისუფლების მოედანზე. ჩვენ ვიკრიბებით, იმიტომ რომ საზოგადოებას ვუთხრათ რამდენიმე მთავარი სათქმელი. პირველ რიგში ეს ეხება სამართლიანობის აღდგენის საკითხს, მაგრამ ჩვენ აღარ ვლაპარაკობთ მხოლოდ 9 წელზე, რაც იყო. ჩვენ ვლაპარაკობთ მართლობის 8 წელზე, რომელმაც ისე ჩაიარა ჩვენს თვალწინ, რომ არ დასაჯა დამნაშავეები. იმიტომ ჩვენ დღეს ვამბობთ უკვე, რომ კოჰაბიტაცია მდაბა და ახალი ჰიბრიდი, ეს არის სააკაშვილი-ბოკერია-კობახიძე, გაჩნდა უკვე ახალი ჰიბრიდი და ჩვენ მოგვიწევს ბრძოლა უკვე ამ ჰიბრიდის წინააღმდეგ. და თუ ვინმეს გონია, რომ მე მხოლოდ 9 წელზე ვლაპარაკობ, ძალიან ცდება. მე ვლაპარაკობ უკვე ქართული ოცნების ელიტის იმ ნაწილის დასჯაზეც, რომელმაც ხელი დააფარა დამნაშავეებს და არ დასაჯა. მეორე გზავნილი ეს არის პირდაპირი დიალოგი. და მთავარი, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ შერიგების პროცესი, რაც არის გარდაუვალი. ამ საქმეს ბევრი მტერი ყავს, ჩვენ ეს დავინახეთ. მაგრამ ჩვენ არ უნდა შეგვაჩეროთ ამ მტრების სხვადასხვა ხაფანგებმა, უნდა განვაგრძოთ მოქმედება იმისათვის, რომ დაიწყოს დიდი შერიგების პროცესი. და მნიშვნელოვანი სიღარიბე, ეკონომიკა, ჩვენი თანამოქალაქეების მდგომარეობა, ჩვენ კონკრეტული ძალიან სწრაფი გეგმა გვაქვს, როგორ უნდა ამოვიყვანოთ ქვეყანა და ჩვენი ხალხი სიღარიბიდან. ადგილზე იმყოფებოდნენ, როგორც უკვე გითხარით, მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები პატრიოტთა ალიანსიდან, მათ შორის საბურთალოს რაიონიდან კახა ძაგანია, რომელიც გაესაუბრა ადგილზე შეკრებილ ადგილობრივ მოსახლეობას. მან კიდევ ერთხელ წარუდგინა პარტიის სამოქმედო გეგმა. ამასთან ერთად კახა ძაგანია მოუწოდა მოქალაქეებს პატრიოტთა ალიანსს შემოუერთდნენ 3 ოქტომბერს მასშტაბურ აქციაზე და აფიქსირონ საკუთარი მოსაზრება და კიდევ ერთხელ უთხრან არა ქვეყანაში არსებულ მარგინალურ დაჯგუფებებს. მაჟორიტარული ოლქის კანდიდატი მე, კახა ძაგანია, პატრიოტთა ალიანსის სხვა ლიდერებთან ერთად, სხვა ოლქის მაჟორიტარ კანდიდატებთან ერთად ხვდებით მოსახლეობას და ვსაუბრობთ ჩვენი პროგრამის თაობაზე.
და რაც მთავარია და მნიშვნელოვანი არის, 3 ოქტომბრის შეხვედრაზე ვთხოვთ ხალხს რომ მობრძანდნენ, ვინც ჩვენი მხარდამჭერები არიან, რა თქმა უნდა, და ვინც ჩვენს შეხედულებებს იზიარებს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კონტექსტში, ვინც ჩვენ შეხედულებებს იზიარებს ეკონომიკური მდგომარეობის კოლაფსიდან გამოყვანის შემთხვევაში, იმას რომ საშუალო ფენა არ არსებობს ქვეყანაში, აი პატრიოტთა ალიანსს ამისი პროგრამა აქვს, როგორ შეიქმნას ქვეყანაში საშუალო ფენა. აი ამ ყველაფრის შესახებ, ხალხო, ჩვენო მხარდამჭერებო, მოვბრძანდით 3 ოქტომბერს 5 საათზე თავისუფლების მოედანზე, რომ დავანახოთ ჩვენ მტერსაც, ჩვენ მოყვარესაც, ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც, რომ ჩვენ ვართ ძალიან დიდი ძალა. ასეთ შეხვედრები ტარდება ყველა ოლქში ყოველ დღე, ну მეტნაკლებად ხცელი და ხალხმრავალი. მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ არც სოციალური ქსელი, არც მედია საშუალებები არ შეცვლის არასოდეს პირად ურთიერთობას ადამიანებთან. თქვენ რომ მთლიანად დაესწრო ხოლმე მთელ შეხვედრებს, ნახავთ რამდენი ადამიანი კონკრეტული საწუხარით მოდის დეპუტატობის კანდიდატებთან. კახ არის ყოველმხრივ, აი ყველა ღირსებით შემკული ადამიანი. ნაომარია საქართველოსთვის, არის ინტელექტუალი, გაწონასწორებული, მშვიდი. აი შეუძლია კრიტიკულ სიტუაციაში სწორი გადაწყვეტილების მიღება. მე ვისურვებდი, რომ მაგალითად ჩემ ოლქში მე მყავდეს ასეთი მაჟორიტარი დეპუტატი. ხოლო რაც შეეხება 3 ოქტომბერს, 3 ოქტომბერს იქნება კიდევ ერთხელ პატრიოტთა ალიანსის ძალის დემონსტრირება, კარგი გაგებით, არავის არ ვემუქრებით და არავის არ ვეომებით. უბრალოდ თვითონ პატრიოტებსაც ჭირდებათ ხოლმე აი ურთიერთთანადგომის დანახვა. თქვენ რო ნახოთ როგორი სახეები აქვთ ასეთ აქციებზე, მიხვდებით რომ მათთვის ამას ძალიან დიდი დატვირთვა აქვს. მთავარი გზავნილები არის ტრადიციული გზავნილები, რომლის შესრულებასაც ქართულმა ოცნებამ არ დააყენა საშველი. ძირითადი გზავნილი მე გამოვყოფდი არის არა ბოკერია სააკაშვილის და ქართული ოცნების შერეულ კოალიციურ მთავრობას. ეს არის დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი. ისევე როგორც გასული შეხვედრები, დღევანდელმა შეხვედრამაც ნათლად დაჩვენა პარტიის მიმართ საზოგადოების მხარდაჭერა. ჩვენს მიერ გამოკითხული მოქალაქეები, ზოგადად მოსახლეობა ამბობს და ისინი ამბობენ, რომ პატრიოტთა ალიანსის მეთაურობით ხედავენ სწორედ ქვეყანაში უკეთეს მომავალს. მე გეტყვით იმასაც, კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ 3 ოქტომბერს 17 საათზე ქვეყნის მთავარი ოპოზიციური ძალა საკუთარ მრავალრიცხოვან მხარდამჭერებს თავისუფლების მოედანზე ელოდება.